უმნიშვნელოვანესია ეს თანამშრომლობა, რომელიც გვაქვს ამ ორგანიზაციასთან და ეს წლების გამოცდილება მნიშვნელოვანად აჩვენებს და წარმოაჩენს თუ რაოდენ დიდი პარტნიორი შეიძლება იყოს საქართველოს ჯანდაცვის სექტორის განვითარებისთვის ეს ორგანიზაცია. მასთან თანამშრომლობით შესაძლებელი ხდება ისეთი ინოვაციების საქართველოში ჩამოტანა, რომლის შედეგადაც ყოველდღიურად გაუმჯობესებადი ხდება ჯანდაცვის სისტემა. Important topic on the agenda was the EU accession of Georgia, with Georgia getting EU candidacy status, so it's important also to adjust the systems in all areas, including in the health sector, and to do this harmonization of the legislation in line with the EU directives, and we also discussed the possibility of cooperation in this area too.